is made of a very warm water. Well, thank you, Minister, for coming to NATO, Timothy, to discuss with the NATO's only 1 week since. Brüsselში ჩემი სამუშაო ვიზიტის პირველი შეხვედრა გამართა ნატოს გენერალური მდივნის მოადგილესთან კალბატონ როუს გოტმიულერთან, რომელთანაც ჩვენ განვიხილეთ ნატოსთან ასე ვთქვათ თანამშრომლობის გაღრმავების, ურთიერთთავსებადობის ამაღლების საკითხები, მიმოვიხილეთ ის ტექნიკური მემორანდუმი, რომელიც 2010 წელს არის გაფორმებული და რომლის განახლება უნდა მოხდეს უკვე. ასევე ჩვენ მას გავაცანით პოლიციაში, შინაგან საქმეთა სამინისტროში განხორციელებული რეფორმები და მიმდინარე პროცესი ამ რეფორმების.